თქვენ დაუბრუნდით, თქვენ უყურებთ კომუნიკატორს და კომპოზიცია, რომელიც მოისმინეთ, ეკუთვნოდა ჯგუფ წერილს, სწორედ ამ ჯგუფის ფრონტმენი, ვოკალისტი გია თოიძე ყავს დღეს სტუმრად. გამარჯობა გია, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა. ძალიან სასიხარულო ამბით არის გია ჩვენთან დღეს. მუსიკის ხმა, ეს არის გიას ახალი ალბომის სახელწოდება. ესეა? კი, რომელიც დავამთავრეთ ზაფხულს, აი ზაფხულს. და დღეს ვეცდებით ვისაუბროთ ამ ალბომის შესახებ, ამ ბენდის შესახებ. მაყურებელს მინდა მოუყვა ერთი პატარა ამბავი, რომ 17 წლის ვიყავი, როდესაც წავედი და შევხვდი სპეციალურად ჟურნალის გადაცემა ანარეკლის წამყვან ლაშა გაბუნიას, მას ჰქონდა ჩანაწერები გიას მარგარიტას კონცერტიდან. მაშინ არ ვიცნობდით მე და გია ერთმანეთს, გამოვარდთ ამ კონცერტის ჩანაწერები, ეს 1996 წელს და აქ შედგა ჯგუფი ამორალის, მაშინ ამორალი ერქვა შენს ჯგუფს გია. დებიუტი. მას შემდეგ გავიდა ბევრი წელი, 4 ალბომი ჩაწერა და დღეს მე 5-ს პრეზენტაცია გვაქვს. მინდა კითხო, რა იყო ამ წლების მანძილზე შენი მამოძრავებელი ძალა, რა გაკეთებინა მუსიკას? გაკეთებინებდა მუსიკას და დღემდე რა გაკეთებინებს მუსიკას? მხოლოდ მუსიკა, ის თქვენი წინა სტუმარი გავიცანით ერთმანეთი. ბატონი რამაზი. ბატონი რამაზი კი საუბრობდით, გავიცანით ერთმანეთ და მუსიკა არის ხელოვნების წვერვალი ზოგადად რა. ეს კარგად დაახასიათ ჩემი აზრით ეს თვითონ სფერო შემოქმედების და მხოლოდ მუსიკა. რა შეიცვალა მუსიკის კეთებაში ამ წლების მანძილზე? როგორ მოვედით მეხუთე ალბომამდე? Ну, მიდგომა არ შეცვლა, რა თქმა უნდა. Убралот, ну, ვიტყოდი, რომ ალბათ გაუძელეთ დროს და მაინც გავაგზავნოთ ბოლომდე ჩვენი საქმის კეთება. თემატურად როგორ მოხდა თქვა? ცვლილებები. ხო, მე ვიცი რომ თქვენ ჯგუფის შემოქმედება ხშირად იცვლება, ეს გადაწყვეტილება დამოკიდებულია, მინდა გითხოთ, ვთქვათ, სხვა აკუსტიკურ ფორმას ეძებთ, სხვა აკუსტიკურ სხეულს ეძებთ, ახალგაზრდებს ეძებთ, ახალ ენერგიას ეძლებს, აი რა პრინციპით ხდება ჯგუფის შემოქმედება და ეს რაღაც მე რეალობიდან გამომდინარე ხდება ხოლმე. უმეტეს შემთხვევაში, იმიტომ რომ ვთქვათ, ხა როცა არ არის დიდი შემოქმედებით მუსიკის გადმოცემის საშუალება აკუსტიკურათაც მშვენივრად ვართმევთ თავს. და მინდა ვთქვა, რომ 90-იანების ბოლოსა ძალიან ბევრი მუსიკოსი ჩვენი ჯგუფის წევრი ზოგი საზღვარგარე წავიდა, ზოგი დაიღალა, აღარ უკრავდა და აკუსტიკურ გიტარაზე გადავერთე უფრო, რომ მარტო რადგან დაურჩიეს, იმას არ ნიშნავს, რომ დაკრუსტვის თავი დამენებებინა და ამ ფორმამ, ასე ვთქვათ, ერთხელ ტკივილმა რო ახლო მეგობრები შემომეცალნენ, თავისი კარგი დადებითი მხარე მოიტანა, ესო აკუსტიკური ჟღერადობა შემიყვარდა ძალიან და ნუ დღემდე ხა როგორი შესაძლებლობებიც არ უნდა იყოს ისეთი, რა ვთქვა, drive live-ის მისცემა შეგვიძლია, აკუსტიკურ კონცერტებს ყოველთვის ვაკეთებ. კია, სანამ გადავიდოდეთ ახალ ალბომზე და მოყვებოდეთ მის კონცეფციაზე, ეს თი რაღაც მინდა კითხო, რატომ რჩება შენი აზრით საქართველოში, თბილისში, როკი მაინც ანდერგრაუნდში, მიწის ქვეშ, როდესაც ძალიან ბევრ კულტურაში, ბევრ დიდ ქალაქში, უკვე ეს ჩვეულებრივი კულტურის ნაწილი არის, არსებობს კლუბები, ცოცხლობს ეს სფერო, სარეპეტიციოები, მუსიკოსები უცვლიან ერთმანეთს ამბებს, უცვლიან ერთმანეთს რაღაც რთაგონების წყაროებს, ქმნიან ერთად მუსიკას. ჩვენთან მაინც ეს დაცალკევებულად არის ეს ყველაფერი. დიალოგიც არ არის, ვერ ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი მიზეზებისგან შედგება, რომელი ერთი თქვა, რა არ ვიცი. რას ისურვებდით უკიდა? კოლეგებს არ ვაწყენებ, რა თქმა უნდა, უბრალოდ ერთჩევის სახით მინდა მივცე, რომ თუ მაინც და მაინც ქართულ კულტურაზე არის ლაპარაკი, როკ კულტურაზე ლაპარაკი, ქართულ ენაზე ურჩევდი, რომ იმღერონ. ამის დეფიციტია და ამიტომაც დიდი გასაქანი არ აქვს ამ სფეროს, ასე ვთქვათ. ერთ-ერთი მარტივიც არ არის ქართულ ენაზე სიმღერა. არ არის მარტივი, მაგრამ ნუ იქ სადაც ახსენე, ამიტომაც არის ესეთი დახვეწილი, რომ ზუსტად იმ რეალობას და ისეთ რეალურად გადმოსცემენ იმ ყველაფერს, რაც ირგვლივ ხდება. ახლა ვიღაცისთვის შეიძლება აქაური, ვთქვათ, ინგლისურ ენოვანი მუსიკა ძალიან კარგი მოსმენი იყოს, ბევრ სიმღერას და შემსრულებელს მეც ძალიან დიდ პატივს ცემ, მაგრამ ჩემი აზრით მაინც რეალობას ვერ გადმოსცემს რა. რამდენად აქტუალურია თქვენი ახალი ალბომი? მაშინ ესე
Лирикац ისეთი ცოტა пиради. Пиради романтиული ხო რაღაცები არ ეგეც სიმღერებით. კი, იგეგმებათ, როგორც ვიცი, რამდენიმე ღონისძიება ალბომის პრეზენტაციებს გეგმავთ და სად შეიძლება მოისმინოს მაყურებელმა, სად შეიძლება მოვიდეს ეს ადამიანი, ვინც დაინტერესდა ამ ალბომით. ჩვენ Facebook გვერდზე შეგვიძლია თუ აჩვენოთ ჯგუფის. კი, 26 ნოემბერს გვაქვს კაფე გალერის აქვს ეგეთი სხვენი, მანსარდა ბარი ქვია, აი გვაქვს კონცერტი და შეუძლიათ მოვიდნენ, მოისმინონ ცოცხალი შესრულებით და დისკებით შეიძინონ ბილეთთან ერთად. მაინტერესებს მომავალი გეგმები თქვენი, ვთქვათ ალბომის შემდეგ, ვთქვათ რას აპირებთ, კონცერტებს თუ აპირებთ, ვთქვათ გასვლას თუნდაც რეგიონებში, თუნდაც რაღაც საკონცერტო დარბაზში კიდე სხვაგან. როგორია თქვენი მოგონება? აი გეგმები არ არსებობს. თუ ეს დამოკიდებულია თქვათ როგორ შეხდება მსმენელი ამას. გეგმა არსებობს ერთი ის რომ მე ვიცი ვარ მუსიკოსი და უნდა ვაკეთო მუსიკა. აი არანაირი გეგმები არ არსებობს. მართლა, ნუ სურვილი რა თქმა უნდა არის რომ რა შეიძლება მე კონცერტი გავაკეთოთ, მაგრამ კონკრეტული გეგმები მე პირადად ჩემ ასე ვთქვათ შემოქმედებით ცხოვრებაში ისეთი არაფერი არ მაქვს. მიუხედავად იმისა, რომ თქვა, ეხლა მე ხუთი ალბომი ჩავწერე, ეს დავგეგმე კი რაღაცნაირად დავსახე, უფრო ვიტყოდი და გავაკეთე კიდევაც ჩემი მეგობრების დახმარებით, მუსიკოსების ჩათვლით და ხმის რეჟისორის და სტუდიის მეპატრონის, მაგრამ გეგმები ესეთი ადვილად არ ისახება რა ამ ქალაქში მithumetes შეიძლება ისახება, მაგრამ აღარ რეალისტება ხო? ხო, ამიტომ ვცდილობ, რომ არ დავსახო არანაირი გეგმები, უფრო კარგი, რაც გამოდის ესეთ მოულოდნელი და დიდი მადლობა, დიდი მადლობა სტუმრობისთვის, წარმატებას გისურვებთ ამ კონცერტზე, თქვენ მოგსურვებთ წარმატებას და თქვენ ჯგუფის წევრებსაც. დიდი მადლობა.